GDS-ი წარმოგიდგენთ. ცალკეული ადამიანების ბედი და მსოფლიო ისტორია კონკრეტულ მოვლენათა ჯაჭვია, რომელიც ქმნის იმ ერთადერთ უცვლელ რეალობას, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ. მაგრამ რა მოხდებოდა ისტორიის გარდამტეხ მომენტში? ყველაფერი სხვაგვარად რომ განვითარებულიყო. როგორი იქნებოდა საქართველო მეფე ერეკლეს გეორგიევსკის ტრაქტატზე ხელი რომ არ მოეწერა? რას მივიღებდით მეორე მსოფლიო ომი ჰიტლერის გამარჯვებით რომ დამთავრებულიყო? ან როგორი იქნებოდა 21 საუკუნე ნიუტონის აღმოჩენების გარეშე? პეპლის ეფექტი დროში გვაბრუნებს, სადაც ერთი ალტერნატიული არჩევანი არსებულ რეალობას თავდაყირა აყენებს. პეპლის ეფექტი GDS-ზე აპრილიდან.